ჩვენ არ ვართ სუსტები, ჩვენ ვართ სოლიდარულები. ასეთი ლოზუნგით ხვალ საქართველოს პრაქტიკულად ყველა რეგიონში ჟურნალისტთა აქცია გამართება. უკვე ცნობილია, რომ აქციაში მონაწილეობას ათეულობით ჟურნალისტი მიიღებს. მიზნებზე და მოთხოვნებზე რადიო ჰერეთის დირექტორი რამა სამხარაძე და ინტერნეტ პორტალ მედია ჯის რედაქტორი მაია წიკლაური. საღამოშვიდობისა, დიდი მადლობა მოგზაურებისთვის. ჟურნალისტების მასობრივი აქციები საერთოდ იშვიათი რამ საქართველოში მე ბოლოს მახსოვს ეს ფოტორეპორტერების დაპატიმრებასთან დაკავშირებით. საერთოდ ჟურნალისტები ერიდებიან ესე ვთქვათ სამოქალაქო აქტივობებში ასეთი სახით ჩართვას. და მაინც გადაწყდა რომ ხვალ პრაქტიკულად მთელი საქართველოს ჟურნალისტები გამოდიან აქციაზე. მოგესალმებით პირველ რიგში. მე თამამად შემიძლია გითხრათ რომ ვერთდები ყველა აქციას რომელიც ჟურნალისტის მხარდაჭერას ეხება და არ იქნება ეს გამოყენებული რაღაცა სხვა მიმართულებით. იმიტომ რომ ძალიან ბევრი ჩვენი კოლეგა ჩაერთო ისეთ აქციებში, რომელიც ჩემი როგორც პროფესიონალის თვალთახედვით არ არის მიზანშეწონილი, რომ მედიის წარმომადგენლები აპროტესტებდნენ თუნდაც პატიმრების უფლებებს, სხვა უფლებებს, რომელიც ქვეყანაში რეალურად რა თქმა უნდა არსებობს, მაგრამ ეს უნდა დაიცვას ჩემი აზრით იმ არასამთავრობო ორგანიზაციებმა. თუნდაც ლია მუხაშავრიამ, რომელიც თქვენი გადაცემის თემარი იყო პირველ ბლოკში, იმ არასამთავრობო ორგანიზაციებმა, რომლებიც ამ მიმართულებით მუშაობენ და ჩვენ კარგად ვიცით, რომ ამ ორგანიზაციების დაფინანსებაში ძალიან დიდი წვლილი მიუძღვის მათ შორის ამერიკის შეერთებული შტატების სახელმწიფო დეპარტამენტს და იმ საერთაშორისო ორგანიზაციებს, რომლებიც დღეს საქართველოში ფონდების მაია, თქვენ სამ პოზიციაზე ხართ, ზოგადად ჟურნალისტები ეს პოლიტიკურ აქტივობას არ უნდა ეჩვენათ? ზოგადად ჟურნალისტები უნდა აკეთებდნენ იმ საქმეს, რაც უნდა აკეთებდნენ. კარგი, მაშინ რატო ხვალ ესეთი აქცია? რატო რა ხდება? იმიტომ რომ დაგროვდა ძალიან ბევრი ფაქტი. მე არ მახსოვს ასე რაღაცნაირად ერთსულოვანი ადამიანები მედიის გარშემო. და თქვენ გახსოვთ რომ ქობულეთში მაგალითად ცემეს სულხან მესხიძე აჭარა პსის ერთ-ერთი რედაქტორი, ასევე ქუთაისში იყო შემთხვევა, როცა ირაკლი ვაჩიბერიძე ქუთაის პსის ჟურნალისტის შეურაცხყოფის ფაქტზე. ძალიან ბევრი ფაქტი გახსოვთ ალბათ, ჯერ კიდევ ადრე უფრო, ბათუმელების ჟურნალისტი თედო ჯორბენაძე, მაგრამ ბოლო პერიოდში ეს გახდა უფრო შესამჩნევი, ვინაიდან რეგიონებში ამ მიმართულებით დაიწყო აქტივობა. იმდანად რამდენადაც რეგიონში თქვენ ძალიან კარგად მოგეხსენებათ, რომ ყველა ერთმანეთის ნაცნობია და ამ შემთხვევაში მედიის როლი რაღაცნაირად უფრო თვალსაჩინო ხდება და მედიაზე წნეხი უფრო ხშირია ვიდრე დედაქალაქში. აი, თქვენ ხედავთ ამ ტენდენციას, რომ ჟურნალისტებს ზეწოლა ხარისხობრივათაც და რაოდენობრივათაც იზრდება? მე ბოლო წელზე შემიძლია ვისაუბრო. აი, იგივე გასული წლის 26 მაისიდან მოყოლებული, ჩვენ ინტენსიურად ვხედავთ ყოველ თვეში რამდენიმე შემთხვევა მაინც რომ მოხდეს, თუნდაც ზეწოლის ან ჟურნალისტური საქმიანობაში ხელშეშლის ფაქტებს. ავიღოთ 26 მაისის საქმე, როდესაც დაზარალდნენ ჟურნალისტები ცემეს. შემდეგ სასამართლომ გამოიტანა გადაწყვეტილება, რომ ამ ჟურნალისტებს უნდა ანაზღაურებოდათ ჯანმრთელობის. მე მახსოვს 3 ლარი ერთზე, 12 ლარი მეორე. ესე არ იყო, იყო 17 ლარი, 12 ლარი, 30 ლარი, ნუ მცირე თანხები, თუმცა დღემდე ეს თანხები ამ ჟურნალისტებს არ მიუღიათ. ერთი წლის განმავლობაში მიდიოდა ეს პროცესი. თუნდაც შემდეგ ფოტოგრაფების საქმე ავიღოთ. ეხლა რატომაც იმართება აქცია, ბოლო შემთხვევებს გავიხსენებ, იყო გელამ თივლიშვილის შემთხვევა კახეთში, როდესაც ის იღებდა პოლიციის შენობას და შემდეგ ის აცხადებს, რომ მოხდა მის ფიზიკური დაზიანება, და იყო ბელა ზაქაიძის შემთხვევა მაესტროს ჟურნალისტის, რომელსაც არ გადააღებინეს გამგეობის შენობა. თუ სწორად მახსოვს. თუ მახსოვს, ფოჩიც იყო ესეთი შემთხვევა, როდესაც პრეზიდენტის ცომ ჩამოართო ფოტოგრაფი. დიახ, იყო. კი, გარდა მაგისა, სუბელიანის დევნილთა მინისტრის ვიზიტი იყო ფოტში, გასულ კვირას ჩვენ მქონდა მასალა ლაშა ზარგინავამ გამოგვიგზავნა და ასევე ზაზა გოროზია სოფლის მეურნეობის მინისტრი იმყოფებოდა ფოტში და ამ ვიზიტის გაშუქება რეგიონალურმა ადგილობრივმა ჟურნალისტებმა ვერ მოახერხეს, თუმცა ეს მასალა გაშუქდა ნაციონალურ არხებში. ჩვენ გვაქვს ერთი ვიდეო, რომელიც TS Press-ს ეკუთვნის, უბრალოდ დაასახავს TS Press-ის ჟურნალისტის მცდელობას
Potchi, Shevides, Ragat, Chehvedraze. Zanis, the Urat Sarebi video, I mean, the world through Chema Urbimus Nahos, the Mansar Mudinus, the Hahlo with Razov Saubro. Hells Mishli got that Gilebashi, the Mushaobashi. The Vinik Nabi machine is my check, it's Leromitra. Samokaloko poor Mashika, make a train at Sabuturan and do a journalist. They were the twins are Momideki to him, then David Hokas from Mishli. Hells Mishli. Titras Gagrizel, the best for a peri. Omentari Mida, Gavi, that had Omar Shades Lebak, Kuchashirum, Kondes Chartulik, Amera, the Gadavi, Sadme Unda, he was machine, Hamokroliro, Akazalulia. 22 მუხერხუნდ გამარობაში გვაყენებს პირდაპირ ამ შეტყვის მშობელს. ვერ გავი, მე ვასრულებ ჩემს ამოქალაქო ჩემს სამსახურებრი მოვალეობას. ეს მაგრამ დახურულია შეხვედრა ჟურნალისტის. მე არ ამგონია ხო გასაიდუმლოებული იყოს, იმიტომ რომ პრაქტიკულად ყველაფერი ტარდება ღიად ის სათავსოც, სადაც შეხვედრა მიმდინარეობდა აბსოლუტურად. თუმცა არ მომეცა შემოსვლის უფლება არც დღეს, არც გუშინ არ მოგვეცა საშუალება. არა, ის ამოქალაქო დასაცმელში ჩაცმულმა ადამიანებმა არ მოგვცეს საშუალება შესვლისა. What did you call Zirita? The Dratipis problem is that the journalist is a region. What is the problem? My region is a Philippine region. I'm going to say that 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 Rasi gibt assets, Ras rum administratia, Rishmahopu. I shepherd a president in the gas tribunas, Starbush is Halki, Ukraine ties, Pola Gaharebulia, Pola Bedinia, Kmer Rasi. Amaze Alba to probe President Spresam Sahurigi was Hotratom, Arunda Mividen, regional journalist, Abdardo Gadaiones, congratulis Hodreb. Magram Megat, which was so gigantic. Rustavi or Imidi, the period of Sule Sakman is Sakman Masher, the S information, Ugamu, called President is official web querce. Армия это არც ერთ მედია საშუალებას ნუ რეგიონებში მე პირადად წარმოვადგენ რადიო ჰერეთს ამ კომპანიის დამფუძნებელი არანაირი წერილი ჩვენთან ოფიციალურად არ მოსულა რომ დავუშვათ თუ ვინმე სურდა პრეზიდენტთან აკრედიტაციის გავლა ძალიან უცნაურია და საკმაოდ მოკლე დრო 42 კვირა იყო ხო ვადა იცი რა ზუსტად გასულ პარასტოს ამოიწურა ეს ვადა როდესაც ჟურნალისტებს შეეძლოთ რომ გაევლოთ პრეზიდენტის ადმინისტრაციაში აკრედიტაცია Ogon desari mudmiu akreditatsiaze ze saubari me rogorc mikhvdi ramdenadats chven agvixnes prezidentis administratsiis zarmamadgenlebma mudmiu akreditatsiaze asnishto anu tuki prezidentat konferens da tkven mudmiu ara prezidentis administratsiashi erti tslis ganmavlobashi shegizlia ro isargeblo am akreditatsiit tumtsa samtsukharot qela ar iqo informirebuli ro sheezlo am akreditatsiis gavla chven spetsialurat chamovrekets gansakutrebit regionul jurnalistebtan tbilisi ase tu ise maints ინფორმირებული იყვნენ კონდატ კავშირი ადმინისტრაციასთან და რეგიონებში გითხრეს რომ არც იცოდნენ რომ საერთოდ ხდებოდა ეს რა მე მოგ ჩემი ვერსია თუ შეიძლება თქვენთან გადავამოწმებ რამდენადაც მე ხედავ განსაკუთრებით TS Press-ის აქტიურობა ამ თვალსაზრისით ძალიან ისეთი მაჩვენებელია კარგი ისინი ხშირად იღებენ რაღაც უხერხულ მომენტებს რომელიც ხდება თქვა პრეზიდენტის ვიზიტის დროს მიუხედავთ იმისა რომ TS Press არ აქვს ისეთი გარცელების არეალი როგორც თქვა რუსთავი ორს იმედს The telecompanies, mines, internet technology, epochy, matau, zalian, gargi, tribuna, tavisi, masalebis, sachun, internet portal, gargatit, taho, vitramini, adamini, shemotis, the rasukurs. The principle is still over, gargot, that is, cadre, we don't know, are a same minimum, argot selves, pro amastana, visak. Two as chemi insinuatia, we don't know. Smenia, meek out president Shehodrebs Adamianebi, Zalt out of Sabit, Shesadzua, Amis Shesadzua, Arunda Tromeska, Dai, on where we were out.
კარგი, ხვანინებ აქციას. ესეთი ვიდეო მასალა ჩემი აზრით არ ვიცი, ეს არის აბსოლუტურად ალბათ სახელმწიფოს პრობლემაც ის, რომ თუ რამე საიდუმლო დოკუმენტებთან არის დაკავშირებული ან თუ რამე საიდუმლო კადრებთან, ალბათ მედიის ხელში არ უნდა მოხდეს. Ცალკე ამბავია, როგორ მოიპოვებს ამ ინფორმაციას მედია და გაუშვებს. Ალბათ ამაზე უნდა იზრუნოს თვითონ შესაბამისმა სამსახურებმა, რომ მოწესრიგებულად მოხდეს ეს ყველაფერი. ბუნებრივია, რაც ხდება და რასაც გადაიღებს მედია, ეს უნდა გავიდეს ეთერში, უნდა დაიდოს პორტალზეც და ვებსაიტზეც და ასე შემდეგ, ეს უნდა ნახოს რეალურად. კარგი, ხანგრძლივად აქციას დაუბრუნდით. Რა არის ძირითადი მოთხოვნები? Რის გამო გამოდის მედია ქუჩაში აქციას? Ჟურნალისტებს უნდათ, რომ არავინ არ შეუშალოს ხელი მათ საქმიანობის განხორციელებაში, რასაც ქვია მოვლენების გაშუქება, გადაღება, გარკვეული შეხვედრების, ინტერვიუების ჩაწერა და ასე შემდეგ. Და არ უნდათ, რომ მათზე ხორციელდებოდეს ეწყოლა ნებისმიერი თუნდაც ფიზიკური და თუნდაც სიტყვიერი სახით. ეს არის მხოლოდ ამ აქციის მიზანი და ჟურნალისტების სოლიდარობას უცხადებთ იმ ადამიანებს, ჩვენს კოლეგებს, ვინც მოხვედრილა მსგავს სიტუაციაში. Რამოს, რამდენად ჯერათ, რომ ხვანდელი აქცია სიტუაციაში შესულის და რაღაც გარდატეხა შეიტანს? იცი რა, ჯერა, იმიტომ რომ თუმდაც ახლა ეთიკის კარტის განცხადებას გავიხსენოთ, ავრცელებენ უკვე ისინი აქტიურად და უშუალოდ ეხმაურებიან ამ თითოეული ჟურნალისტის ასე ვთქვათ პრობლემას და ძალიან კარგია ეს. Უფრო ვისურვებდი, რომ უფრო მეტი კონკრეტიკა იყოს და უფრო მეტ ჟურნალისტზე გააკეთონ აქცენტი და არა ფავორი ჟურნალისტებზე სამცხოვრად, რომელიც ხშირად ხდება ხოლმე. არიან, მოდი ვაღიაროთ მედიაში ფავორიტი ჟურნალისტები, ფავორიტი ექსპერტები, რომლებიც გარკვეულწილად პიარს უკეთებენ იმ ჟურნალისტებს, კონკრეტულ ადამიანებს და არ უკეთებენ და უშუალოდ განცხადებებს არ აკეთებენ ისე ჟურნალისტებზე, რომლებიც მუშაობენ იგივე ქობულეთში, ქუთაისში და ასე შემდეგ. მე ვისურვებდი, რომ თვითონ ეთიკის ქარტი ამას არა მარტო დაუშვათ რომელიმე კონკრეტულ ფავორიტ მედია საშუალებას ან ჟურნალისტს, არამედ მთლიანად მედია ექსპერტს გაუკეთოს, ასე ვთქვათ, მხარდაჭერა, ადვოკატირება, რომ ადვოკატირება და ის პრინციპები, რაც აქვს ამ ქარტიას შეასრულოს ბოლომდე. ხოლ თბილისშიც არის აქცია, რომელთაც მე ვიცი, ის სამინისტროსთან. რაღაცნაირად კოორდინირებულია ეს ორი აქცია ერთმანეთში თუ სრულიად დამოუკიდებლად დაემთხვა? ერთმანეთთან კოორდინირებული არიან რეგიონები, თბილისის აქცია ცალკე ორგანიზდება. Ну, მე როგორც რეგიონული მედია, რეგიონული ჯერ სოლიდარობა არის, უკვე გახეთილ თბილისის და რეგიონის. Ну, 12 საათზე არიან შეთანხმებული რეგიონები და 12 საათზე თბილისის აქცია, თუმცა ფიქრობ, რომ ყველა მე რამდენიც ვიცი, ყველანი უჭერენ მხარს ერთმანეთს რეგიონებში და თბილისის რეგიონში. არა მარტო ჟურნალისტებს, რეგიონულ მედიას უნდა მხარდაჭერა რა და ამაზე საზოგადოება, რა თქმა უნდა, ხმა უნდა ამოიღოს, იმიტომ რომ თქვენ იცით რამდენი პრობლემებია ზოგადად რეგიონულ მედიაში და მათ შორის ლიცენზირების პრობლემებიც, რომელიც თუნდაც ჩვენ კომპანიასთან დაკავშირებით ხდება. Ანუ პირდაპირ ხდება, როგორ თქვა, სელექცია იგივე რეკლამების განთავსების თვალსაზრისით მედიაში, თავშეთ სად რომელ საშუალებაში, რომელ მედია საშუალებაში რა რეკლამა წაიღონ. ჩვენ მაგალითად შეგვემთხვა ესეთი შემთხვევა, როდესაც მოვიდა ქართული ოცნების რეკლამა, ამის შემდეგ რამდენიმე მსხვილმა კომპანიამ გაწყვიტა ჩვენთან თანამშრომლობა სარეკლამო მიმართულებით და თქვეს, რომ კი ძალიან მაგრები ხართ, მაგარი რეიტინგები გაქვთ, მაგრამ თქვენთან ვერ განვათავსეთ რეკლამას. ანუ გარკვეული შიში არის, ანუ საზოგადოების მხრიდან უნდა მოხდეს ჩემი აზრით ამ საკითხებზე რეაგირება და საჩელები შეიძლება ბევრი ადამიანი უნდა ჩაერთოს, არა მარტო ჟურნალისტები, ის მედია საშუალებები, რომლებიც აწყდებიან რეალურად პრობლემებს და ამაზე ხმამაღლა უნდა ელაპარაკონ, რა თქმა უნდა. მაია, რა არის ხვანდელი დღის პროგრამა მინიმუმი? მაქსიმუმი გასაგებია მოგვარდეს ყველა ეს პრობლემა, დაგანებნ თავი, გასალმა მუშაობა არ იყოს ზეწოლა, ნუ განსაკუთრებულ ფიზიკური ბევრად უფრო შეურაცხყოფელია, თუმცა ის ძარ არის სასიამოვნო. რაი პროგრამა მინიმუმი რა არის? ჩემთვის ხვანდელი დღის პროგრამა მინიმუმია, რომ ჟურნალისტებმა იგრძნონ მხარდაჭერა ჯერ ერთმანეთისგან, კოლეგებისგან, შემდეგ საზოგადოებისგან და ამ მხარდაჭერით, ასე ვთქვათ, გამაგრებული ზურგით თამამად იმუშაონ, უფრო ეცადონ, რომ მეტი პროფესიონალიზმი გამოავლინონ და განვითარდნენ როგორც კარგი ჟურნალისტები. მე ვფიქრობ, რომ მხარდაჭერა არის რამდენი მედია ორგანიზაციიდან არის მიღებული უკვე დასტური, რომ ისინი ჩაერთვნენ? ზუსტად არ ვიცია, ნუ დაახლოებით ალბათ ბოლო მონაცემებით ესე 30-ზე მეტი მედია საშუალებიდან არის. თვითონ ჟურნალისტები 100-ზე მეტია, ორი კოორდინატორი, ერთი დასავლეთ საქართველოში, მეორე აღმოსავლეთ საქართველოში, მე ხ ბოლო ინფორმაცია
არ ვიცი, მაგრამ ვიცი რომ ძალიან ბევრი აპირებს 60-ზე მოსვლას. ძალიან დიდი მადლობა, მე გისურვებთ რომ პროგრამა მაქსიმუმი განეხორციელებინოთ. მე თქვენთან ვარ სოლიდარული, რა თქმა უნდა, თბილისის აქციაზე შეიძლება მოვას რა სამცხეროდ რეგიონში გასვლას ალბათ ყველგან მოასწრებ. რუსთავში შეიძლება შეცვლა. რუსთავში შეიძლება მოსვლა, კი ბატონო, დიდი მადლობა, მოწევა ჩავთვლი ამას.